და საარჩევნო პერიოდში ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერების შეცვლილი რიტორიკა და საქართველოში ჩატარებულ არჩევნებზე არასამთავრობო სექტორის მოქმედებები იყო მთავარი საკითხები, რაზეც ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე შალო პაპუაშვილმა ილაპარაკა. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით, არსებულ ვითარებაში ქართული ოცნების გამარჯვება არჩევნებში ეჯვარეშია. ყოველ პერიოდში ვხედავთ რადიკალური ოპოზიციის შეცვლილ რიტორიკას საქართველოს ხელისუფლების მიერ რუსეთისთვის სანქციების არ დაწესების პოლიტიკის მიმართ. ადამიანები, რომლებიც ქსენოფობიის დონემდე მისულ ისტერიას თესდნენ, დღეს რუსეთთან ღვინით და ვაშლით ვაჭრობაზე და რუსი ტურისტებისგან მიღებულ სარგებელზე ალაპარაკდნენ. ცხვრის ქურქის მოსხმის ეს ტაქტიკა ოპოზიციის მხრიდან ახალი არაა. ეს მათი ნირი და წესი. რომელ ქალაქშიც, რომელ სოფელშიც და რომელ უბანშიც არ უნდა მივიდნენ. განა გასაკვირია, რომ მათ პასუხს მოსთხოვენ იმისთვის, რომ ხალხს ომისთვის, ნგრევისთვის და სიკვდილისთვის წირავდნენ. ხალხის რისხვის პირველი ტალღა მათ ამ დღეებში უკვე მიიღეს, დაინახეს, რომ ხალხი ხელისუფლების წინდახედულ პოლიტიკას უჭერს მხარს და სწორედ ამიტომ არის, რომ ახლა ყველა, ვინც ომში მიგვაქანებდა, მშვიდობაზე ალაპარაკდა. ყველა, ვინც ქართველ გლეხებს და მეწარმეებს გაკოტრების გზაზე დაყენებას უპირებდა, დღეს რუსეთთან ვაჭრობაზე ალაპარაკდა. მაგრამ ქართველმა ხალხმა მათი ფარისეული სახე დიდი ხანია ამოიცნო. ბოლო ორი წელი საუკეთესო ილუსტრაცია იყო იმისთვის, თუ სადგება ოპოზიცია კრიტიკულ მომენტებში. დრომ დაადასტურა, რომ არც ერთ საბედისწერო მომენტში ოპოზიციას და მათ არასამთავრობო ორგანიზაციებს ქართველი ხალხის მხარე არ დაუჭერია. უკვე ოპოზიცია შეძლებს ერთი გრამი ძალაუფლების ხელში ჩაგდებასაც კი საქართველო დაუბრუნდება კვლავ ომების და ნგრევის ქაოს, რომლიდანაც როგორც იქნა ეს ქვეყანა დავიხსენით, 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობის პერიოდი შევქმენით და ხალხს ამოსუნთქვის და განვითარების შესაძლებლობა მივეცით. დღეს ოპოზიციას და მათ NGO-ებს აღარ უნდათ გაიხსენონ, თუ სადმე აქანებდნენ ამ ქვეყანას უკრაინაში ომის დაწყებიდან პირველივე დღეებში. თუმცა მათი ღალატის ისტორიას საჯარო არქივები ინახავს და არც ორი წელია ისე დიდი დრო, რომ ხალხს მივიწყებოდა. ყველას გვახსოვს, რისგან შედგებოდა საქართველოს ნგრევის სანაცვლოდ უკრაინის დახმარების მათეული ხედვა. მათ მიერ ინიცირებული კანონების და რეზოლუციების პროექტებიც, რომლებიც დღესაც პარლამენტშია და არ გაუწევიათ, ამის დასტურია. საზოგადოებას ალბათ ახსოვს სალომე ზურაბიშვილის განცხადება, რომ არავინ საქართველოსგან სანქციების დაწესებას არ ითხოვს, რაც რა თქმა უნდა არ არის სიმართლე. ბევრი უცხოელი ხვდებოდა, რომ სანქციების დაწესების საჯარო მოთხოვნას საზოგადოებისგან შესაბამისი რეაქცია მოხვდებოდა. ამიტომ ეს მოთხოვნები დახურულკას მიღმა ან არაპირდაპირ ჟღერდებოდა. რას და როგორ ითხოვდნენ უცხოელები დახურულკას მიღმა, ეს ცალკე საუბრის თემაა, რომლის დროც აუცილებლად დადგება. სწორედ იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ ქართველი ხალხის ინტერესებზე მაღლა არავის ინტერესი არ დააყენა, დღეს ვართ ლამის ერთადერთი მშვიდობის კუნძული ცეცხლის ალში დახვეულ რეგიონში და გვაქვს ევროპაში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები. ამიტომაც 26 ოქტომბერს ჩვენს მოქალაქეებს ყველაზე მარტივი და ცხადი არჩევანი ექნება. ვინაიდან არჩევანი დგას ომსა და მშვიდობას, გრევასა და წინსვლას, ომის პარტიასა და მშვიდობის პარტიას შორის.